და დარჩა, ეხა უნდა მოვიდეს ამის მერე. დარჩა ნახე ის 0.5 ბლაინდი და 152 დოლარი აქვს, ვაი იმედში. ნუ ეგეთი მარტივი საქმეც არ არის რა. აუ აქ მე მგონი ყველაფერთან ქოლი ვართ. 152 დოლარი და ტუზ 9 ძალიან კაი ჰენდია. კი აქ ქოლი ვართ, ფუში ვართ რა. აი ამ ბაუნტის გამო ღირს და ამას დაფუშა მით უმეტეს. წარმატებები რა. უეჭველი ფუშავ. ჯამში არის სადაც 200, ძალიან დიდი ივია რა, let's go. ამ ორმა დაყაროს და ოკეი რა. ტუზ 9 ვართ თან. მიდი რა, ტუზი ან 9 და მაგარი მოგვაქვს. ტუზი. 9 ტუზი და 9 ტუზი. აუ, ცხრიან ყვავი. ჰუ აი. აი, ერთ შანსს უნდა დაელოდო, აბა რა. გამოუშვი ყველა. ჩე. ვახ, გავიკეთ 30-მდე.